ჩაგვერთვება ჩვენი კომუნიტის წევრი ფოტოგრაფი დავით დათოსარაგიძე. მოგესალმები დიმა, მაპატიე სახელი. დიმა, გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობთ, გამარჯობთ. მშვენიერ ხამეს გისურვებთ. ასევე, ასე. დიმა, რა უნდა კითხო თქვენ კლასიკურს, ასე კლასიკურ ფოტოგრაფიას ვეძახით თუ მობილური ფოტოგრაფიითაც ხართ დაკავებული? მე კლასიკურიც მიყვარს და მობილურითაც ვარ დაკავებული, იმიტომ რომ ფირის თუ ციფრული? ფირისაც და ციფრულის ფოტოგრაფია მიყვარს. ორივეზეც ვიღებ, ფირზეც მუშაობ, მაგრამ ფირზე უფრო ჩემთვის მუშაობ და ისე ციფრული უფრო მოსახერხებელია ჩემთვის. დიმა, რა მაინტერესებს? არის დიდი დავა, ხო? ეს გამიგია ხოლმე ესეთი კლასი ფოტოგრაფიის, ფოტოგრაფებისგან, რომ ესენიო რა არის, ყველას ტელეფონი აქვს, პროგრამები აქვს, თო ფილტრით გადაიღებენ რაღაცეებსო და ჩვენ პროფესიასო აზრი ეკარგებაო. ეთანხმები თუ არა? ღირს თუ არა გაღიზიანებათ, ასე თქვა და გაბოროტებათ? არა, რატო? არა, ეს ხომ ფერია, როდესაც ადამიანი ხდება შემოქმედი და ზოგი ფოტოებს იღებს, ზოგი რაღაც ლექსებს წერს და იყოს რაც უფრო მეტი იქნება. რატო? უკეთესია და უფრო აი ამ შემოქმედებით ენერგიას გამოხატვა აქვს, ხო? დიახ. და ონ თავარია გემოვნებიანი იყოს და კარგი, ცოტა რაღაც 1-2 რაღაც წაიკითხონ, გაიცნონ, რომ უფრო და უფრო დახვეწილი იყოს ეს და არა რაღაც სანდახთან დამუხარისო ფოტოები ახლა. თქვენ რომ ჟანრში მუშაობთ? პეიზაჟი, პორტრეტი, სტრიტ არტი, სტრიტ ფოტო. მიყვარს ყველაფერი და პორტრეტსაც ვიღებ, მიყვარს ადამიანები და ადამიანების შინაგანი სამყარო, მიყვარს ბუნების ლამაზე და მიყვარს ქუჩის ფოტოგრაფია. ყველანაირ ჟანრში ვცდილობ გავიზარდო, დავიხვეწო და მიყვე და ვიმუშაო. იმიტომ რომ მე არ მინდა შევზღუდო ჩემი თავი რაღაც ჩარჩოებში. ჟანრობრივად მოაქციო ჩარჩოებში, მესმის, რომ გავითარებისთვის ეს აუცილებელია. გამოფენები თუ მოგიწვია და ასე ვთქვათ, სოციალურ ქსელში თუ გვაქვს შენი სივრცე, სადაც შეგვიძლია დავათვალიეროთ შენი ნამუშევრები. კი, მე მაგ Facebook-ზე ჩემი გვერდი არის, კიდე Instagram-ზე, ახლა დღეს თუ გუშინ გავხსენი ერთი ორი ფოტო და Instagram-ზე და Facebook-ზე გაცილებით მეტია. მე მქონდა გამოფენები ბავშვობაშიც, მქონდა სკოლაში. ჯერ ვხატავდი, მე ხატვით დავიწყე, იმიტომ რომ დედა ჩემი მხატვარია, ბავშვობიდან მასწავლა და მიყვარდა ამ სახებავს თანამშრომლობა, ხატვა. და მე უკვე მე-9 კლასში ფოტოზე გადავედი. და სკოლაში რაც რამოდენიმე პერსონალური გამოფენა მქონდა და ეხლაც მქონდა დაახლოებით 9 წლის წინ პარლამენტის ბიბლიოთეკაში. გავუწევთ თვალს, ვადევნებს თქვენს გამოფენებს, თქვენს შემოქმედებას. ეს ყოველთვის ინტერესანტია. მე დღესვე ვეწერი, რომ ძალიან მიყვარს ეს ფერო, მეც გატაცებული ვარ, ხა თავ ესე არ გავთამამდები, რომ ფოტოგრაფი ვარ, თქო, ან ფოტოხელი ვარ, ჩემთვის არა. აი ესეთი ადამიანების გალერეებს ყოველთვის ვაკურს ვადევნებ. ფოტოგრაფია ან კომპოზიტორობა, მომხერლობა, პოეტობა, ეგ არ არის დიპლომი. ეგ არ არის, შეიძლება დაამთავროთ რაღაცა, მაგრამ სულ საერთოდ არ იმუშავოთ ამ სფეროში. ეგ არის თქვენი სულის მოწოდება. სხვა არაფერი. და მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ თქვენ საკუთარ თავზე ფოტოგრაფი ხართ, პოეტი ხართ თუ რა ხართ. Ну, მე უკვე სხვაც რას მოეწონება და სხვა აღიარებს, მაგრამ თავარია თქვენ უნდა გრძნობდეთ შინაგანად, რომ თქვენ ის ხართ, რაც თქვენ გინდათ. თვით გამოხატვა. მოკლედ დიდი მადლობა ძიმა ჩართვისთვის. იმედია კიდევ ბევრჯერ იქნებით ჩვენი გადაცემის ესეთი ვირტუალური სტუმარი და თანაწამყვანი, შეიძლება ითქვას. ჩვენ კი აუცილებლად უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გახდეს აი ესეთი მონაწილე ჩვენი გადაცემის, შეუძლია ჩაერთოს ჩვენი გადაცემის სრულობაში, გამოთქვა საკუთარი აზრი. ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად მივცეთ ამის შესაძლებლობა ჩვენს მაყურებელს და პერიოდულად ვეცდებით ასევე საჩუქრებითაც გავანადგუროთ ყველაზე აქტიური, ყველაზე ესეთი მოწოდებული ადამიანები. დიდი მადლობა.